წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმობ დრო ქართულ სპორტს. სპორტტაიმი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმები ზურბასო მეგობრებო, საკმაოდ მნიშვნელოვანი აქტუალური თემა, შეიძლება ითქვას, რომ რაღაც გარკვეული უკვე ათეული წლებია თითქოს ვტკებნით ერთი და იგივე ადგილს, თუმცა რაც უფრო გადის ჟამი, თითოეული თქვენთაგანი უკვე ასე შეიძლება ითქვას, ცოტა უხეშად საკუთარ ტყავზე რწმუნდება თუ რაოდენ მნიშვნელოვანია საერთოდ ჯანსაღი ცხოვრების წესი სპორტში. მასიური აქტიური ჩართულობა, აღარ ვლაპარაკობ უკვე შემდგომ საფეხურზე, რასაც მასიურ სპორტს მოაქვს უკვე პროფესიული სპორტის და ქვეყნის წინსვლის განვითარების საქმეში რაოდენ დიდი წვლილი შეაქვს. და ჩვენი ესოდე მნიშვნელოვანი თემა და განიხილავენ არსებულ პრობლემებს და საერთოდ თუ ამ ხრივ რა პერსპექტივა გვაქვს და რა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ სამწუხაროდ მაინც მინდა საკუთარ თავს მივცე უფლება, რომ ეს ასე მომიტევე და უკვე ჩამყაღებული ტრადიცია, რომ მხოლოდ იაფასიანი დემაგოგიით ვიფარგლებით დღემდე, ვაკეთებთ მხოლოდ საჯარო განცხადებებს, მაგრამ ამის იქით უკვე კონკრეტული ნაბიჯები არ ჩანს, ცხოვრება წინ მიდის, ვითარდება მსოფლიო ცივილიზებული სამყარო და ჩვენ ამ ხრივ კი მდგომარეობა რბილად რო თქვა. მოდი უმჯობესია ამაზე ყველაფერი ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებთან სპორტულ საზოგადოებაში მათ ასე ვთქვათ დიდი წარდგენა არ ჭირდებათ, ორივე მათგანი გახლავთ გამოჩენილი სპორტული მოღვაწე, ვის სახელთან ბატონი მერაბ მეტრეველი და ბატონი ლევან მგელაძე. ბატონი მერაბ მეტრეველის სახელს უკავშირდება. დღეს მე გადაუჭარბებლად შემიძლია ვთქვა, რომ ქართული ხელბურთი თუ კი არსებობს და არსებობს ეს უკვე სხვა საკითხია რა დონით და რა კატეგორიით, პირადად ბატონი მერაბის დამსახურება, ვინაც უკვე 35 წელია უზრდის ქართულ ხელბურთს, ყველაზე მისი კრიტიკული მდგომარეობიდან, როცა წავიდა ის ოქროს თაობები და მისი აღზრდილი უკვე ჯერ კიდე 80-იანი წლების მიწურულიდან 90-იანი წლებიდან მოყოლებული გამოჩენილი ქართველი ხელბურთელები და დღესაც სხვათა შორის საკმაოდ წარმატებით აგრძელებს მოღვაწეობას. ასევე ბატონი ლევან მგელაძე, ვის სახელთან არის საერთოდ ქართული რაგბის განვითარებაში უდიდესი წვლილი და განსაკუთრებით აქ მინდა გამოვყო აჭარის რეგიონში. შეიძლება ითქვას, რომ ბატონ ლევანმა ზუსტად 2 ათეული წლის წინ აჭარაში ნამდვილი სარაგბო ბუმი დაანთო და მისსა დასაბამის შემდგომ მის უკვე სერიოზულ განვითარებას და რომ არა გარემოებები გაცილებით უფრო პოზიტიური და მნიშვნელოვანი შედეგის ჩვენებაც იყო მოსალოდნელი და დაგეგმილი. დღეს კი ბატონები გარდა იმისა, რომ თავთავიან სფეროში მოღვაწეობენ, გახლავან სპორტული უნივერსიტეტის სპორტ თამაშების კათედრის გამგე ბატონი ლევან მგელაძე და სპორტის კვალიფიკაციის ამაღლებისა და განათლების ცენტრის დირექტორი ბატონი მერაბ მეტრეველი. ბატონებო, მოგესალმებით. წავართვი ახლა თითოეულ თქვენთაგანს რამდენიმე მნიშვნელოვანი წუთი, თუმცა ეს აუცილებელია, რომ კიდევ ერთხელ ფართო საზოგადოებისთვის წარგადგინო და მოდი დავიწყოთ აი ყველაზე მნიშვნელოვანი თემით. მასობრივს და ეხლა განსაკუთრებით ამავდროულად მასობრივთან ერთად სტუდენტურ სპორტზე. რა ვითარებაა დღეს ქვეყანაში შექმნილი? პირველი პირებიდან მოყოლებული დღემდე მე მგონი საქართველოში არ ყოფილა უმაღლესი ეშელონებიდან დაწყებული ასე რიგითი ობივაწელით და ქომაგით და ჩვეულებრივი მოქალაქით, რომელიც დღეს არ უსვავდეს ხას სპორტის მნიშვნელობას, ხო? მაგრამ აი რა ვითარებაა? მოდი აქედან დავიწყოთ. ბატონო მერაბ, დავიწყოთ თქვენგან. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მსმენელებს. პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ დღემდე სამწუხაროდ სრული და სრულფასოვანი სისტემა რეზერვების ზადების და ბავშვთა სპორტის, რომელიც არის მთავარი დიდი სპორტისთვის, მათ შორის სტუდენტური სპორტისთვის, არ არის ჩამოყალიბებული. ის სისტემა, რომელიც იყო საბჭოთა კავშირში, დღეს რა თქმა უნდა ჩვენთვის მიუღებელია და ძნელია მისი გაკეთება. შევთავაზეთ რამდენიმე ვარიანტი. თუმცა მაბედით ისიც არატრელი გაგვიხდა უკვე, ხო? ობიექტურად ძალიან სერიოზული თავისი ომეცეებით და თავისი ინტერნეტებით სისტემა იყო ძალიან ძლიერი, მაგრამ მას სჭირდებოდა ძალიან დიდი ფინანსები, რომელიც სამწუხაროდ დღეობით ჩვენ ქვეყანას არ აქვს, ამიტომ ეს სისტემა დღეს ჩვენთან ვერ მუშაობს. მეორე სისტემა, რომელიც აუცილებლად უნდა დაინერგოს და რომელზეც მივდივართ, ეს არის საკლუბო სისტემა, მაგრამ საკლუბო სისტემა ჯერ კიდევ ჩანასახშია და მე ვერ ვიტყვი, რომ არის თუნდაც საკანონმდებლო ბაზა იმისათვის, რომ საკლუბო სისტემამ სრულყოფილად
იმუშაოს და არც ტენდენცია ჩანს იმის რომ ის კარგად განვითარდეს. ბატონო მერაბ, თუ თქვენი რეპორტაჟი შემდგომ გადაცემის მსვლელობისას უბრიანი იქნება, რომ იცი საგლობო სისტემის თემა ოდნავ გავშალოთ, აი ძირითადი მიმართულებები და თეზისები ის რითის თქვენი აზრით საგლობო სისტემა არის მომგებიანი, იმიტომ რომ დღემდე სამწუხაროდ საგლობო სისტემა ასოცირდება, მოდით გულახდილავ თქვათ, ნებისმიერი, რიგი ფედერაციების წინა საარჩევნო პერიოდში 2-3 თვით ადრე იქნება რაღაცა კლუბები, და შემდგომ მიდის ტრადიციულად ხმებზე უხეშად რო ვთქვათ, ხო? რეალურად ჩვენში საგლობო სისტემა ის ჩემი სუბიექტური აზრი არ გახლავთ, საზოგადოებისთვის ასე ასოცირდება. მართალია არის რამდენიმე კლუბი, რომელიც რა გარკვეული წარმატებით და ვთქვათ, იგივე მენეჯმენტიდან დაწყებული, მაგრამ ეს დამეთანხმედ ბატონებო ზღვაში წვეთია. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა უნდა განვასხვაოთ კლუბების ტიპები. ამ შემთხვევაში არის პროფესიული კლუბები, რომელსაც აბსოლუტურად სხვა დავალებები აქვს, არის სხვა ტიპის კლუბები, სადაც ბავშვების ჯანმრთელობაზეა საუბარი, სადაც სპორტში ჩართვაზეა, მასობრივ სპორტზეა და ბავშვების მოზიდვაზეა სპორტში, არის სტუდენტური კლუბები და ასე შემდეგ უამრავი ტიპის კლუბებია, რომელშიც ადამიანები ერთდებიან იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში გაიჯანსაღონ თავიანთი ჯანმრთელობა, უკეთესად იცხოვრონ და ამავე დროს სპორტის სიყვარულით და აი ამ მიზნით არ ხდება კლუბების შექმნა. აქ თავარი საკითხი მაინც საბოლოოდ მივდივართ იქ რა პრინციპით უნდა დაფინანსდეს კლუბი, ანუ ეს იქნება საწევრო გადასახადი თუ სხვა ტიპის შემოსავალი. სამწუხაროდ დღესდღეობით კლუბების 90% თუ მეტი არა ფინანსირდება მხოლოდ და მხოლოდ მშობლების მიერ გადახდილი, თქვა, ანაზღაურებით სწავლების, ანუ სპორტში მუშაობის და მეორე თუ ღმერთმაგრა და ვინმე სპორტსმენი გაიყიდა ამ შემოსავლით. სხვა შემოსავლები, რომლებიც საკმაოდ ბევრია და საკმაოდ მიმზიდველია, დღეს საქართველოში არ მუშაობს. ეს იქნება სპონსორიდან შემოსავალი, ეს იქნება მაყურებლის დასწრებიდან, ანუ ტრიბუნებიდან შემოსული ფული, ეს იქნება რადიო, ტელერადიო გადაცემებიდან შემოსული ფული, საკუთარი საქმიანობიდან ასე შემდეგ. ეს ფინანსური წყაროები ფაქტიურად არც ერთ კლუბს არ აქვს, ძალიან ცოტა არის, თუ არის სადმე და შესაბამისად დარჩა მხოლოდ ორი შემოსავალი. ადამიანების გადასახადი, რომელიც საბედნიეროდ არიბეგრება და ეცეც კარგია და მეორე, რა თქმა უნდა, სპორტსმენის გაზდა, თუ ის საზღვარგარეთ წავიდა, თუმცა ეს ბედნიერება ყველა სპორტ სახეობას არ აქვს. მოგეხსენებათ, რომ ფეხბურთი ეს ცალკე თემა აქვს, ძალიან დიდი ფულია კალათბურთში, სპორტ თამაშებში, თუმცა აი დანარჩენ სპორტ სახეობებში ესეთი სისტემა ნელ-ნელა ყალიბდება, მაგრამ იქ შედარებაც არ არის იმ თანხების, რომელიც შეიძლება კლუბმა მოიზიდოს. რა ქნას კლუბმა როგორ უნდა იფუნქციონოს? დღეს მივიდით იქამდე, რომ კლუბს აფინანსებს სახელმწიფო. კლუბების უმეტესობას აფინანსებს სახელმწიფო და ეს არ არის მიუღებელი თემა, ეს სწორი თემაა, თუმცა აქაც ალბათ უნდა იყოს მთელი რიგი საკითხები მოგვარებული, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ისე შიგნითაც თვითონ კლუბებში და თვითონ ფედერაციებში. მაგრამ დაფინანსება ბატონო რომ იმდენად მწირია, მე სლენგისთვის ბოდის მოვიხდი 21 საუკუნის ერთ-ერთი სლოგანი გახლავთ, შასი ნივძინგა ხავი ხალიჩესვი, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ ვერ შევძელით მისი სრულყოფა, ხომ? უშუალოდ კლუბის განვითარების, ხომ? ის გროშები, მოდი ასე ვთქვათ, მაინც და მაინც დიდად განვითარებას არ ადგენდა. რა თქმა უნდა და მოდი ესე ვთქვათ რა. ის რომ თქვათ კლუბებს და ამავე დროს ეს არის გაერთიანებები, მუნიციპალური გაერთიანებები, რომლებიც ფაქტიურად იგივე სპორტ სკოლებია, რაც კი არსებობდა საბჭოთა კავშირის დროს, იმიტომ რომ ადგილებზე ეს კლუბები, მუნიციპალური კლუბები ქვია ამას თუ გაერთიანება იქნება, რეალურად დამოკიდებულია მუნიციპალიტეტის, ანუ მერიის მიერ გადმორიცხულ თანხაზე, მერია წვითავს ვინ იქნება იქ დირექტორი, მერია წვითავს რამდენი იქნება ხელფასი თანამშრომლებს, რამდენი საათი უნდა ვარისო, ანუ სისტემა აწყობილი ვერტიკალი არ არსებობს. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ არ შეიძლება ყველა ფედერაციას მიუდგეთ ერთნაირად, ანუ ყველა სპორტის სახეობას და ამავე დროს მთელ რიგ ფედერაციებსაც ძალიან დიდი რაოდენობა, ეხლა ზოგს აწყობილი აქვს ეს და ამაზე არ ვსაუბრო, ფეხბურთზე, რაგბიზე, ძიუდოზე და ასე შემდეგ, ამაზე არ ვსაუბრო. არის ფედერაციები, სადაც თუნდაც რამდენი ბავშვი უნდა იყოს ჯგუფში, რამდენი ხანძრობით უნდა ივარჯიშონ, რა სისტემატურობით უნდა ივარჯიშონ, რა დაწყვეტა, ბიოლოგიური, რა თქმა უნდა, შემდგომ სამედიცინო, რომელიც აბსოლუტურად ჩვენთან სამედიცინო შემოწმება, ეს საერთოდ სიტყვა დეტალური სამედიცინო გამოკვლევა ბატონო ლევან, დამეთანხმებით ჩვენში მე მგონი არ არსებობს, ხო? ეს მცნება რეალურად არის გამონაკლისები არის და ძალიან კარგია, მაგრამ სისტემაში ეს არ არის და რაც თავარია არის ძალიან დიდი საერთაშორისო იმისა, რომ ადამიანებს, ახალგაზრდებს, ბავშვებს იგივე არასწორმა ცნამ ძალიან დიდი ზიანი მიაყენოს პირიქით, იმის მაგივრად რომ გააჯანსაღოს
პირიქით დაუზიანოს ჯანმრთელობა და ისეთ ტრავმები მიაყენოს, რომლებიც შემდეგ გამოსწორება ძალიან რთულია. ბატონო ლევან მგელაძე, მე მინდა უბრალოდ კიდევ ერთხელ უბრალოდ არ მომცემ სინდისი, რომ ეს არ აღნიშნო და არ აი მომდევნო თაობებს თუ რაოდენ დიდია ამ ბატონის ღვაწლი და წვლილი იგივე წეღან აი აჭარა ვახსენე და ეხა ხო წარმოგიდგენიათ ეხა ვის არ მოსრები ხარ ბევრი ხსმენიათ ხო აჭარის მმართველ ასლან აბაშიძეზე და აი როგორი წარმოსადგენია თქვენთვის რომ რაოდენ დიდი წარმატება უნდა ყოფილიყო ბატონ ლევანის და მისი შეგირდების რომ პირადად ასლან აბაშიძე გუნდს საგუდარ გუნდს რომლის თავარი მსვლელი გახლავთ ლევან მგელაძე თვითმფრინავის ტრაპთან დილის 5-ის ნახევარზე დახვდა. აი ეს ბატონ ლევან, მოდი ამ რა თქმა უნდა ჩვენ ახლა უფრო მნიშვნელოვანი მოვლენა, ახლა თქვენ როგორც უკვე მრავალი წელია საკმაოდ ნაყოფიერად იხსვით, აი იმ სფეროში რა ჩვენთვის ყველაზე საშუალია და მოხდა ამის გრევა, გახსოვთ 10-12 წლის იყო, თუ უფრო ადრე, რაც გაუქმდა ფიზიკური აღზრდისა და სპორტის აკადემია, შემდგომ აღვადგინეთ, ნუ რისვაი ვაგლახი და ახლა, მაგრამ აი ამ აღდგენის შემდეგ ბატონ ლევან, რა ვითარება გვაქვს ჩვენ ამ ხრივ, იმიტომ რომ ყველა უსვამს ხაზს მნიშვნელობას უკვე პროფესიული მწვრთნელების და სხვადასხვა მიმართულების სპორტის და არა მარტო მსმენელების, აქ უკვე თანამედროვე მენეჯმენტის და იგივე თუ გნებავთ ლოგისტიკაც აქტიურად ჩაერთო, რომ კვალიფიციური სპეციალისტი თუ არ მოამზადე, ჩვენ ასე უკვე ფონს ვერ გავალთ ის მაპატიეთ, რაც ხდებოდა იმ ავადსახსენებ 90-იან წლებში. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა რომ აქ ვართ და ამ ყველასთვის მტკივნეულ თემაზე ვსაუბრობთ. პირველი მინდა თქვა, რომ იმ ავადსახსენებელი პერიოდის შემდეგ წელს მოხდა პირველი გამოშვება სპორტის უნივერსიტეტიდან, სადაც გამოუშვით ჩვენ სპეციალისტები. დაახლოებით 12 წლის განმავლობაში ეს არ ხდებოდა. ფაქტობრივად გაუქმებული ჩვენ ინსტიტუტი გაუქმებული იყო და არ სვავდა კითხვას თუ საიდან ხო უკაცრავდა ხე არ მოისხამს ხო კვალიფიციურ სპეციალისტს ხო რომლის დაოსტატებას აღზრდას განათლებას იქ არის ძალიან ბევრი დინებები რისთვისაც უნდათ ჩვენი უნივერსიტეტის დაშლა და განადგურება და ესაც არის ზოგიერთი წარმომადგენელი რომლებიც მაგალითად ფიქრობენ ესე მაგრამ ეს არასწორია და დიდი შეცდომაა იმიტომ რომ ჩვენ თუ არ ვიფიქრეთ მომავალი თაობის გაჯანსაღებაზე არაფერი არ გამოვა რა სპეციალისტები არ აქვს აი გუშინ მე და ბატონი მერაბი გადამზადების პროგრამით ვიყავით თელავში ძალიან ბევრი მასალებელს უნდა რომ მიიღოს კაი კვალიფიკაცია და კარგი გადამზადება კატასტროფა არის ხო ბატონო სურველი არის კი გუშინ მაგალითად აი ჩემ სპეციალობით დაახლოებით 70-80-მა მასწავლებელმა გაიარა ჩემთან ეს კვალიფიკაციის გადამზადების ასევე იყო პედაგოგიკაში და სხვადასხვა საგნებში რომლებიც მაგალითად ჩვენ ამ პროგრამით ვახორციელებთ და არ ტარდება ფიზკულტურა გამაჯანსაღებელი ანუ ეს დაწყებული უკვე საგანმანათლებლო სისტემის პირველი საფეხურიდან სკოლები. იგივე თუ გნებავთ ბაღებიდან ავიღოთ, ხო ბანოლები. დიახ. ეს არის ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ამდენი დაავადებები, ამდენი პრობლემები, ამდენი გადახრები მომავალ თაობაში, ხო? ფსიქოლოგიური, ასე ფიზიკური, დიახ, ორივე, კი. ეს გამოწვეულია ზუსტად არასწორი მათი გინდა ცხოვრების წესით, გინდა ვარჯიშით, გინდა კვებით, გინდა საერთოდ დასვენებით და აღდგენით, აი რამდენიმე დღის წინ გარდაიცვალა სპორტსმენი გულის შეტევით. არასწორი კვება, დანამატები, აი ეს ყველაფერი თუ პროფესიონალმა გააკეთა, არა პროფესიონალმა, დიახ, 20 წლის ჭაბუქს. საშინელი ტრაგედია იყო. სამუყარულო დონის თამაშისთან. და ჩვენთან ჩვენი უნივერსიტეტი მაქსიმალურად ცდილობს რომ ეს ყველაფერი დაარეგულიროს და გამოუშვათ სპეციალისტები. ბატონო, მაბდიდე, ეხლა თქვენ ბრძანეთ რომ პირველი ნაკადი გამოუშვით რა მიმართულებებით თუ აქ იყო ხელბურთელიც, ფეხბურთელები, მორაგბეები, სხვათა შორის ლევან ცაბაძემ დაამთავრა ჩვენი უნივერსიტეტი. ხო, თავის დროზე ესე იგი თავის დროზე დაიწყო ესა და მე რიგი მიზეზების გამო საფრანგეთში თამაშობდა და
ვერ მოიცალა ამ ინსტიტუტის დამთავრებისთვის და სხვათა შორის წარჩინებულს. აი, ბატონო, ბარა სტუდენტად აქციეთ, როგორც საბჭოებო კაცი იყო. ხო, ასე რომ მაშინაც ჩემი სტუდენტი იყო და ჩემთან დაამთავრა. საერთო ფიზიკური მომზადების სპეციალისტები გამოუშვით. აი, ეს ყველაზე მტკივნეული თემა, რომ ყველა სფეროს თავისი სპორტის სფერო შირდება და არ შეიძლება ძლეოსანი იყოს დაკავებული მაპატიე და არა მძლეოსნობის და ამა როგორი შედეგი გამოიღო, აი ბატონო მერაბა წეგან აღნიშნა კიდეც იწვევს სერიოზულ ეხლა ჩვენ მუშაობთ ბატონ მერაბთან ერთად და ერთ-ერთ წარმატებულ ფედერაციასთან ერთობლივ პროგრამას ვაკეთებთ, სადაც იქნება პირველი, მეორე და მესამე საფეხური. მესამე საფეხური ყველაზე მაღალია ჩვენთან და აი მესამე საფეხურის სპეციალისტების გამოშვება და თუ ამ პროგრამამ კარგად იმუშავა, ხო? დამერწმუნეთ, რომ იგივე ჩვენ რომ მივდიოდით საფრანგეთში, აი მე მაგალითად ფრანგებთან მაქვს ჩაბარებული ეს ისა ჩეხეთიდან, აქეთ ჩამოვლენ ეს სპეციალისტები და აქ გაივლიან კურსებს და ჩვენ ვასწავლით იმათ, გვაქვს მაგის შესაძლებლობა, ყველანაირი ცოდნა, გამოცდილება და უკვე სხვანაირი მიდგომა იქნება. ეხლა ძვირფასო მეგობრებო, ეხლა ვინც კარგად ჩახელებული არა მარტო სპორტულ სამყაროში, საერთო საგანმანათლებლო სისტემასთან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ სათანადო ბაზების არსებობა, იმიტომ რომ ბატონებო დამეთანხმეთ, რაოდენ ბრწყინვალე თეორიული ის თუ პრაქტიკით არ იქნა გაჯერებული და არ იყო სათანადო ბაზები, ხო, ნუ ძალიან გაგვიჭირდება წინ ნაბიჯის გადმმა. და გარდა ამისა, ჩვენი არც თუ რბილად რო თქვა დალხინებული ცხოვრებიდან გამომდინარე, უშუალოდ აი სპეციალისტების მომზადება, გადამზადების პროცესში, აი რა ზოგადად ბუნებრივია, რა თანხებზია საუბარი, ან რამდენად ხელმისაწვდომია მსურველთათვის. აი ყველაფერი ამის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმრებთან, ძვირფასო მეგობრებო, რამდენიმე წუთში ჩვენს გადაცემაში ტრადიციული სარეკლამო ჭრის დრო გახლავთ. სპორტტაიმი რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. ვაგზელებთ ძვირფასო მეგობრებო ჩვენს გადაცემას ვსაუბრობთ სპორტის, აი მასობრივი და სტუდენტური სპორტის არსებულ მდგომარეობაზე. კიდევ ერთხელ მინდა შეგეხსენოთ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახლავან გამოჩენილი ქართველი სპორტული მოღვაწეები, სპორტული უნივერსიტეტის სპორტ-თამაშების კათედრის გამგე ბატონი ლევან მგელაძე და ამავე ორგანიზაციის კვალიფიკაციის ამაღლებისა და განვითარების ცენტრის დირექტორი ბატონი მერაბ მეტრეველი. ბატონო მერაბ, ჩვენ აი ხა რეკლამამ საინტერესო თემა შეგვაგვიხდით, მეტად მნიშვნელოვანი ბატონ ლევანმა აღნიშნა და თქვენც მათ შორის, რომ აი ეს ასე ვთქვათ ყინული დაიწყო ახალი კადრების მომზადება, უკვე მათი მომზადება გადამზადების პროცესში და აი ამ პროცესში ბატონო მერაბ რა ვითარებაა ყბადაღებული ჩვენთვის სხვა შორის თავის დროზე სპორტის აკადემია თუ გნებავთ ქალაქურად რო ვთქვათ მომიტევდა ეხა ჩვენი სტუდენტობიდან მოყოლებული სკიპი, ხო, ეგრეთ წოდებული სკიპი იყო არა მარტო გაუქმებული, საერთოდ მას ფაქტიურად 90% მინიმუმ მის არსებული ფუნქციას და ბატონ ლევან იცით მის ბალანსი არსებული სპორტული ნაგებობები, მთელი ყველაფერი. ბატონო მერაბ, აი ამ ხრივ თუ შეიცვალა რამე და გარდა ამისა, ეხა ნუ იმ ეპოქაში ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად მოდი ვთქვათ, იყო უფასო შესაბამისად სწავლაც განათლებას იგივე სპორტულ სამყაროში და დღეს როცა გადამზადებას და კვალიფიკაციაზეა საუბარი, აი ზოგადად რა თანხებთანაა დაკავშირებული, კიდევ ერთხელ გამეორდები და დავსვავ კითხვას, რომ რამდენად ხელმისაწვდომია ეს ფართო სპექტრისთვის, იმიტომ რომ პარალელურად გავაკეთოთ ბატონო მერაბ, ხო, იგივე ხლა რო ავიღოთ ფეხბურთში ის რაც ვთქვათ პროზე აღარ ვლაპარაკობ, ალიცენზია ღირს, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ, ბევრი ნიჭიერი ადამიანი დიდი სურვილის მიუხედავად მისი არსო დალხინებული ცხოვრებიდან გამომდინარე იმ თანხის გადახდას ვერ მოახერხებს. პროზე აღარ საუბრობ. ნუ ეს ისე უხეში პარალელი. აი ამ ხრივ ბატონო მერაბ რა ხდება ჩვენთან? ნუ ახლა სამწუხაროდ სპორტის უნივერსიტეტშიც სწავლა ფასიანია, თქვენ იცით რომ საქართველოში არის 22 სპეციალობა, რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს. ვერაფრით ვერ მოვახვედრე ჩვენ ერთ-ერთი აუცილებელი სპეციალობა ეს არის ფიზიკური აღზრდისა და სპორტის მასწავლებელი, რომ მომხდარიყო აი ამ უფასო ჩამონათვალში. უარს რამე არგუმენტით ხსნიან თუ ახლა ამას, ნუ ჩვენი ამ არგუმენტი ის არის, რომ იმ 8000 მასწავლებლიდან დაახლოებით 10000-ია, მაგრამ ნუ ცვლება ხოლმე ციფრი 10000 მასწავლებლიდან რაღაც 70%-ს არ აქვს უმაღლესი განათლება. სპეციალური უმაღლესი განათლება. შესაბამისად დეფიციტური პროფესია და თან ეს 11 წლიანი ჩავარდნა, რომელიც იყო და
რომელმაც რა თქმა უნდა კიდე დაგვაკარგინა ხალხი, არ იძლევა იმას შესწავლებას, რომ შევავსოთ აი ეს დეფიციტი. ეხლა სახელმწიფო წამოვიდა ესეთ ძალიან ჩემის აზრით საინტერესო და კარგ რამეზე, შეიქმნა ეგრეთ წოდებული 60 კრედიტიანი პროგრამა, ეს არის ერთწლიანი სწავლება, რომელსაც ჯერჯერობით ზუსტად არ ვიცით, მაგრამ ნუ დიდი შანსია, რომ სახელმწიფო მთლიანად დააფინანსებს ან 80%-ს მაინც, სადაც ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აქვს უმაღლესი განათლება და აქვს სურვილი იმუშაოს სკოლაში, ერთ წლის განმავლობაში ჩვენ მივცემთ განათლების ისეთ დონეს, რომ ის ეგრევე სკოლაში მოხდება უფროს მასწავლებლად. ანუ ამით ჩვენ სპორტის უშუალოდ სპორტის მიმართულებით სპორტის ფიზიკური აღზრდა სპორტის მიმართულებით დიახ და მაგათია და აქ დიპლომს ანუ განათლების მნიშვნელობა შეიძლება იყოს ბიოლოგი ფიზიკოსი და კი ბატონო ისეთი პროგრამაა შედგენილი რომ მაქსიმალურად არც ქეს ხო ბატონო მე არც ქეს რა თქმა უნდა და ანუ ორივე გენდერული თანასწორობა დაცულია და აი ეს ერთ-ერთი წამყვანი მიმართულებაა რაც შეიძლება თვითონ ჩვენ წამყვან საქმიანობას მცნელების გაზრდა არის ჩვენი და პლუს ჩვენ გვაქვს რეაბილიტაციის ფაკულტეტი, ასევე გვაქვს მაგისტრატურა, სადაც მენეჯმენტიც აქვს და შეტანილი გვაქვს კიდე მენეჯმენტზე ბაკალავრიატიც, ანუ მეორე საფეხურიც. საქმე იმაშია რომ თავის დროზე, არ ვიცი, შეცდომა იყო თუ არ გაიპარა თუ რაღაცა, როდესაც სახელმწიფო პოლიტიკის დოკუმენტი შეიქმნა, იქ წერია რომ სპორტული კადრების მცნელების მომზადება ეს არის ფედერაციების პრეროგატივა. იქ სადაც უდიდესი გამოცდილება გვაქვს ქვეყნებს და მით უმეტეს თქვენ იცით რომ ეს ევროპული მოდელი პირდაპირ გადმოტანა ამის არ შეიძლება ისევე ავტომატურად როგორც ნებისმიერი მიმართულებით. იმ ავადმყოფ საბჭოთა კავშირს და ბევრ სოციალისტურ ქვეყანას უამრავი უმაღლესი სასწავლებელი ჰქონდა სპორტული მიმართულების და ფიზიკური აღზრდის მიმართულების და ეს ითვლებოდა ძალიან მაღალ დონეთ. ჩვენ რო ჩამოდიან ხშირ შემთხვევაში უმაღლესი ესენი სპეციალისტები, აი მე მახსოვს 96 წელს ჩამოვიყვანეთ ძალიან ცნობილი სპეციალისტი, როდესაც დაიწყო კვალიფიკაციის ამაღლების წლებთან და გამოკითხა მათი განათლება 25 კაციდან 22-ს ქონდა უმაღლესი. თქვა რომ მე აქ რა მინდაო. მე რა უნდა გასწავლოთ. ანუ ჩვენ რატომღაც გვავიწყდება რომ ის უმაღლესი განათლება, რა თქმა უნდა თუ ადამიანი კაც სწორედ სწავლობდა და კარგად სწავლობდა და არ დადიოდა თქვა სხვაგან ლექციების დროს და ასე შემდეგ ჩვენ არ ვლაპარაკობთ იმ გამონაკლისებზე ხო ის იყო ძალიან კარგი რამ და დღესაც ჩვენ ვცდილობთ რომ ის მცნელი ის ბავშვი რომელიც დაამთავრებს უნივერსიტეტს იყოს უკვე მაღალი დონის სპეციალისტი წარმოიდგინეთ ჩვენთან სპეციალობას სწავლობენ 625 საათი და C კატეგორია ფეხბურთში ან ნებისმიერ სხვა სპორტში დაახლოებით 100-120 საათი ანუ ცოტა მეტი შეიძლება ამ ხელა დისბალანსი არის საათების რაოდენობაში. ჩვენ თავაზობთ ყველა ფედერაციას თანამშრომლობას ამ მიმართულებით, ვეუბნებით რომ ჩვენ მზათავართ მოვისმინოთ მათი წინადადებები პროგრამასთან, სილაბუსებთან, იგივე პედაგოგებთან დაკავშირებით და ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სტუდენტი რომელიც დაამთავრებს წარმატებით უნივერსიტეტს იყოს უკვე მზად იმისათვის რომ დაიწყოს ნელ-ნელა მუშაობა და ფედერაციები ამ შემთხვევაში უკვე მიიღებენ გამზადებულ კადრებს. აქვე არ მინდა აი ძალიან დიდი მადლობა მითხრა ლევან საბაძეს უთხრა და რატომ პრობლემა არის სპორტსმენებში აი ესე დიდი დონის და ხლა ლევან საბაძე რა დონის სპორტსმენი იყო ყველას მოიხსენება ლევანსიო ერთ-ერთი საუკეთესო იყო რაგბში მოვიდა და ლექციებზე იარა არა იმიტომ რომ ვიღაცას დაენახა არამედ იმიტომ რომ მასჭირდებოდა და იცით რა ესეთი მაგალითი იყო სხვა სტუდენტებისთვის რაგბისტები ესე უყურებდნენ ეს არის ლევანსიო და ეს არ არის ვიღაცა რიგითი ვინმე. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი მიმართულება. რაც შეეხება ერთსაგით შევეხები თქვენის ნებართვით, ეს არის ქვეყნის მაჩვენებლების, როდესაც ადარებენ ერთ კაცზე შემოსავალი, ერთ მოსახლეზე საერთო რაღაცა შემოსავალი ამ შემდეგ. ჩემის აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვისაუბროთ მაჩვენებელზე, რომელიც არის სპორტში და გაჯანსაღებაში ჩაბმული მოსახლეობის ხვედრითი წილი, რამდენია საქართველოში და რამდენია სხვა ქვეყნებში. მე მაგალითად ყოველთვის მომყავს სადაც კი მივდივარ ან სადაც მეძლევა საშუალება ავსტრალიის მაგალითი. ავსტრალიაში 2000-იანი წლების ბოლოს და 2005 წლამდე 70% მოსახლეობის იყო ჩაბმული როგორც ორგანიზებულ, ისე არაორგანიზებულ სპორტულ მოძრაობაში. ანუ ისინი ითვლიან ყველაფერს. ვინ დარბის, ვინ თქვათ დღეს რო ჩვენთან კუსტბაზე ვიღაცები ადიან და რაღაც ვარჯიშებს აკეთებენ. ესეც დათვლილია და თანა იქაც ისე არავის არ აძლევენ უფლებას რომ მან თავის ჯანმრთელობას ავნოს. იქაც აუცილებლად უნდა გახდე ან კლუბის წევრი, ან უნდა გაიაროს სპეციალური შემოწმება და ასე შემდეგ რეკომენდაციები მთელი რიგი.
და შემდეგ, როდესაც ეს პროგრამა დაანერგეს და ეს დაახლოებით 10 წელი მიდიოდა, 10 წლის შემდეგ ავსტრალიის პარლამენტმა გამოიტანა ესეთი ვერდიქტი, რომ კიდე 10% რო ჩავრთოთო აი ამ პროგრამაში, ანუ 80%-მდე გავზარდოთ ჩვენი მოსახლეობის ჩაბმულობა, დაახლოებით 500 მილიონი ავსტრალიური დოლარი შეღავათი გვექნება ყოველწლიურად ბიუჯეტში. ანუ რაზეა ლაპარაკი? ლაპარაკია იმაზე, რომ ჯანდაცვაზე მიმართული ხარჯები და ასე შემდეგ კეთრად კლებულობს, როდესაც ადამიანი არის ჩართული ცხოვრების ჯანსაღ წესში. ნაკლები ხარჯი მიდის ადამიანის გაჯანსაღებაზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, სახელმწიფო უნდა იქცეოდეს იქითკენ და თუ ჩვენ ვედრევით ევროპას, მოდი შევედაროთ შვეიცარიას, შევედაროთ შვედეთს, შევედაროთ ყველა სკანდინავიურ ქვეყანას, დანიას, გერმანიას და ასე შემდეგ, სადაც მოსახლეობის 50%, 60% ჩაბმულია სპორტულ მოძრაობაში. ეს არის ჩვენთვის აუცილებელი, რომ ჩვენი ბავშვები, ჩვენი შვილები, ჩვენი სტუდენტები, საერთოდ მივიწყებულები არიან სტუდენტები და ამაზე თუ იქნება დრო ცოტაც მერეც ვიტყვით, საერთოდ არიან მოწყვეტილი ამ საქმიანობას. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს კიდევ ერთ პროგრამას. სამი თვის წინ ჩვენთან მოვიდნენ რუსთავის საკრებულოს წევრები, რომლებმაც რუსთავში ჩაატარეს მონიტორინგი სკოლებში და კატასტროფული შედეგები ნახეს. რამდენიმე სკოლა იყო შერჩეული და ნუ იქ ჩამოვიდნენ ძალიან ენთუზიაზმით, ძალიან დიდი მონდომებით, რომ სკოლებში რო შევედით, ნახეთ სკოლიოზების ძალიან დიდი რაოდენობა და ასე შემდეგ. უდიდესი ფიზიკური პრობლემები მოზარდებში. გავყევით ამ თემას, მომამზადეთ გარკვეული წინადადებები, შევხვდით ქალაქის ხელმძღვანელობას, გავაფორმეთ მემორანდუმი და მომავალი წლიდან ვიწყებთ პროგრამას, რადგან რომ იგივე რუსთავის სკოლებში შევიდეს ახალი ტიპის ფიზაღდის გაკვეთილი, გადავამზადოთ ყველა მასწავლებელი, გადავამზადოთ სკოლის ექიმები, რომლებმაც ელემენტარული რაღაცები იცოდნენ სპორტის მიმართულებით და გამოავლინონ საწყის ეტაპებზე აი ეს მძიმე დაავადებები. ეს იქნება ვთქვათ შაქრიანი დიაბეტი, იქნება თუ ვთქვათ კუნთშუნჩხოვანი სისტემის თუ ასე შემდეგ გულზარღვთის სისტემის. და მეორე კარგი რამე, სულ რაღაც 3 დღის წინ თბილისის მერიის სპორტის სამსახურმა შემოგთავაზა ერთობლივი პროექტის განხორციელება. დაახლოებით 350 მწვრთნელი, დაახლოებით კი არა ესეა 350 მწვრთნელი გაივლის გადამზადებას ჩვენი უნივერსიტეტის ბაზაზე. ეს არის პირველი ეტაპი, ეს იქნება მხოლოდ ზაგნებში, ზოგად საგნებში, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია რომ მწვრთნელმა იცოდეს ბავშვის ფსიქოლოგია, პედაგოგიკა, ფიზიოლოგია, პირველადი დახმარება, ჯანსაღი ცხოვრებისთვის რა არის აუცილებელი სპორტულ კვებაზე აქ საუბარი რა თქმა უნდა. ერთ-ერთი სპორტული ენა აუცილებელი საერთაშორისო ბატონები რა, ამის გარეშე წინ აბიჯს ვერ გადავდოთ, ხო? ფრანგულ, ინგლისურ, გერმანულიდან ერთ-ერთი მადლი. ჩვენ რო ვთქვათ რომ რაღაც არ კეთდება, როგორ არ კეთდება? ბატონებო, რადონის განათლებული ადამიანი იქნება დაწყებული ჯერ ფუნდამენტიდან, ზოგანი განათლებიდან, კითხვიდან, ბატონ ლევანი, იმას ხო არ მოვყვები, თქვენ ხო გახსოვდეს. მაშინ პატარა გადაყვეო კი არ მინდა. ხო გახსოვთ მაშინ ერთ-ერთ დისციპლინურ კომიტეტზე რა გიმასუხეს ვინ დაწერა დეტაილაო და რა პასუხი იყო ეხა არ მინდა. არა, თუ მაგისტრა რაღაც არ ცოტა მიგძელდება. კი, არა, ბრძანეთ ბატონები რომ. ჩვენ ახლა ერთად ვიყავით ლევანმა ახსენა თელავში, შარშან ჩვენ კვალიფიკაცია უმაღლეთ თბილისის, შიდა ქართლის და მცხეთა-მთიანეთის საჯარო სკოლების მასწავლებლებს. დაახლოებით 550 კაცი იყო. წელს გვაქვს 750 კაციანი პროგრამა. და გადიან ეს ხალხი 17-18 საგანს. ანუ ფიზაღს და ეს არ არის ჩვეულებრივი საგანი. მე არავის არ ვაკნინებ, მაგრამ მითხარით საგანი, სადაც გადამზადებისას 7 საგანზე მეტი შეიძლება მოიქცეს. ეს კლიშე რო იყო ჩამოყალიბებული, ხო ბატონო ვერა, მემკლავი, ზემკლავი, მორჩა, მაშინ ფიზკულტურის და შრომის მასწავლებელი იყო, იყო ნუ რაღაც, ხო, ნუ არ ვიცი. ავაწეთ, რომელიც ვიცოდეთ ჩვენ, მაგრამ მაინც ფაქტის სხვა რა საღეს გიდგება, რომ დაწყებით კლასებშია ყველაზე დიდი პრობლემა. სადაც არა სპორტის სპეციალისტი, არა ფიზიკის სპეციალისტი, არამედ დამრიგებელი, რომელსაც არ აქვს შესაბამისი განათლება, ატარებს ფიზიკის საათებს იმ მომენტში, როდესაც ყალიბდება მთლიანად ადამიანის უნარჩვევები. მისი ჩონჩხი, მისი ყველაფერი გულსისარდო სისტემა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა. ბატონ ლევან, ეხლა შეიძლება არ კითხოთ უშუალოდ თქვენ უკვე წლებია, იცით, ლამის, ნუ ეულად ყოველ შემთხვევაში უდაოდ ამხრევ გამორჩეული და ესეთ ყოველთვის წინაპლაზე მყოფი სპორტული მოღვაწეები ბრძანდებით, ვინც განსაკუთრებით ყოველთვის უსვამს სპორტული
კუთხით სტუდენტურ მოძრაობებს, რომელსაც როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური ის რაც დღეს პრობლემები აქვს თაობას და ეხა აღარ ჩამოთვლიეს, არა მარტო ფიზიკურ და სხვადასხვა სახის საკმაოდ სერიოზულ და მტკივნეულ პრობლემებს და საერთოდ თაობების ყოფნა არ ყოფნის საშიშროების წინაშეც კი აღენებს საზოგადოების ნაწილს, აი ამ ხრივ ბატონ ლევან თუ არის რაიმე ცვლილებები და აი მთავარი მესიჯები თეზისების სახით, აი რა უნდა გაკეთდეს, რომ აი ამ ხრივ დავზრდათ ყინული, ხო? იმიტომ რომ ეხა ეს თვითმმართველობებთან მოხსენება დავდივარ წრეზე, შიდა პირობების დიდი ნაწილი ტარდება მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ დაფიქსირდეს, აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ მოყავთ პროფესიონალი და მაპატიე და სამთვიანი ხელშეკრულები დაფორმებენ, შეიძლება ზოგი ეგრეთ წოდებულ ზავხოს და ზოგი იმაზე კარისკაცად, ხო? აი ეს რომ დამთავრდეს, არ რეალურად რომ დაიწყოს სტუდენტის სულიერი და ფიზიკური გაჯანსაღება. გარდა ამისა, ბატონ ლევან, კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ დღეს პროფესიული სპორტი იმდენად რთული და მძიმე გახდა, რომ აყენებს ახალგაზრდების დიდ ნაწილს არჩევანის წინაშე ასწავლა, ასპორტი. გამომდინარე თუ გინდა რომ სწავლას დაეწაფო და პროფესიულ სპორტს ვერ მიყვები, ეს სწორედ სტუდენტურ სპორტში ხდება უშუალო გადართვა, გადამისამართება, საიდანაც უკვე ფიზიკურადაც შეინარჩუნებს კონდიციებს და არის მცირე ნაწილი, რომელიც შესაძლოა თავისი ასაკიდან და სპორტული ფორმიდან გამომდინარე, შემდგომ ისევ დაუბრუნდეს ხო, საერთაშორისო და ანუ რამხელა მიმართულებები გვაქვს, მაგრამ ამ ხრივ რა ხდება ბატონ ლევან? საერთოდ ჩვენ გვეშლება ერთი რაღაცა, რომ აი პირველი გვინდა რომ ეგრევე პროფესიონალი გავხადოთ სპორტსმენი რა ამ წუთს მაქსიმალიზმი ბატონ ლევან უცებ ყველაფერი ქართველს უცებ პროფესიონალიზმთან ვერ მივალთ თუ არ იქნება ბავშვთა სპორტი, სტუდენტური სპორტი, რომელიც ფაქტიურად რა ვიცი მე რასაკეთებს აღარ ვიცი და სამოყვარულო სპორტი. აი ამ სამი ძირითადი მიმართულებიდან შემდეგ გამორჩეულები გადაწყვეტენ რომ გახდნენ პროფესიონალები, ან ვერ გახდებიან, ხო, პროფესიონალები. ეხლა მე რო დავისახო ახალგაზრდა ვარ, თქვაც და მინდა პროფესიონალი გავხდე. თუ არ მექნება შესაძლებლობა იმისი, ან ტალანტი, ან პირობები, ან ძალიან ბევრი რაღაც ჩამოთვლა შეგვიძლია, ხო, როგორ უნდა გავხდე, თქვაც, ხო? ვერ გავხდები ვერანაირად რა. აი, სტუდენტური სპორტი რაღაცნაირად უნდა სტარდება უნივერსიადები, ბევრი რაღაცეები, მაგრამ ეს ის არ არის, ეს არის ზღვაში წვეთი, რაც მაგალითად შემდეგისთვის გამაჯანსაღე უფრო უნდა იყოს ჩართული. ბატონმა მერაბმა რო ბრძანა, რომ ავსტრალიაში ამდენი კაცი ვარჯიშობს და დაკავებულია სპორტით, ხო? ერთი გადავხედოთ ჩვენთან რა ხდება, რა საშინელება, რამდენი ესეთი გამოკვლევა რო ჩავატაროთ, არა, კოეფიციენტი ალბათ 15-20% იქნება, აი მაქსიმუმი. არ ვიცი, მაბადე იცი კულუარული ინფორმაციით, ეხა ამაზე ნამდვილად ზურბასო მეგობრებო, თავს ვერ დავდებ, არა მაქვს ფიზიკურად ამის გადამოწმები შესაძლებლობა, რომ ჩვენ სამწუხაროდ ამ ხრივ სპორტში ჩართულობით ევროპაში ვართ. მოდი დავიწყოთ თავს ერთ-ერთ ბოლო ადგილზე. არ ვიცი, ბოროტი ხმები იმასაც არწმუნებს, საერთოდ ბოლო, მაგრამ ის რომ ფაქტი არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, ის მოცემულობა რაც გვაქვს კატასტროფულია, ამაში მე მგონი ვერავინ არ შეგვიწინააღმდეგება. ყველა სპორტის სახეობა სჭირდება საერთო ფიზიკური მომზადება. მაგათი წერტილი, უმაღლესი წერტილი არის ძლეოსნობა, ხო? გადავხედოთ ერთი ძლეოსნობის ბაზა, სადმე თუ გვაქვს წერეთელზე რო არის მანეჟის გარდა, აბა. რამე თუ იყო ყველაფერი დანგრეულია, გაპარტახებულია, არ არსებობს, ხო? ოვალი რამდენი გვაქვს საქართველოში, აბა ერთი თქვა ძლეოსნობის ოვალი. ერთი გავაკეთეთ ახლა ოლიმპიადასთან დაკავშირებით 2015-ში რო ჩატარდა ახალგაზრული ოლიმპიადა, ისიც როგორ ფუნქციონირებს, კარგად ჩანს, ხო? დანარჩენი ოვალი დინამო სტადიონზე კაციშვილს არ უშვებენ იქა და მე გაქცეული იქ არავინ არ მინახია, ხო? ბალახი და აგეს ხელოვნური წეიდა. კი, ბატონო, არ შეიძლება არ კითხოთ ახლა. იცით, აი ეს ორი მნიშვნელოვანი და მტკივნეული თემა. ერთი იცით ჩვენი ისევ ეხა ბატონ ლევან აღნიშნა კიდეც ჩვენი პრაგმატული ხასიათიდან და ცხოვრების ასე ვთქვათ წესიდან გამომდინარე გვიყვარს ეს ყველაფერი უხეშად რო ვთქვათ ეს ეგრეთ წოდებული ჩამოჩოთქვა რა მოხდებობაში რომ დაიწყო უკვე საკითხს სვავენ
რომ კონკრეტულ სახეობებში სადაც შეიძლება კონდეს ნიჭი და ტალანტი, არა, ის ეშურება და ეძალება მხოლოდ იქ, სადაც მიაშნიო საამბლოდ ექნება პერსპექტივა, რომ ელემენტარულად ამით უზრუნველყოფს საკუთარ ცხოვრებას, თქვენ ბრძანეთ კიდეც იგივე გადაღებული ფეხბურთი და თქვა არის რიგი სახეობები, არის სახეობები, სადაც შეიძლება მართლაც კონდეს ნიჭი, იგივე ჩვენი სახეობა ავიღოთ ბატონო მერაბ ხელბურთი, სადაც მიაჩნია საკმაოდ დიდ ნაწილს, იგივე მშობლების და შემდგომ ეს ახალგაზრდებს მოქმედებს მათ ფსიქიკაზე, რომ აქ რა გინდა შვილო, აქ სად უნდა წახვიდე, რა უნდა გააკეთო და ასე შემდეგ, ხო? აი ეს საშინელი ჩამოყალიბებული, ასე ვიტყოდი უკვე ჩამოყალიბებული, ჩამყაღებული ცნობიერების ხრი ბატონები, თქვენი აზრით როგორ უნდა შეიცვალოს და თან მაპატიეთ ისიც დაურთეთ, რომ ჩვენთან ყბადაღებული, მე წეგანაც კიდე ერთხელ მინდა განმეორდე თქვენი ნებართვით, რომ ხელმისაწვდომი რამდენად მესმე არაფერი საწინააღმდეგო ჩვენ პროფესიული კლუბების როგორც სასწავლო პროცესში არა გვაქვს, მაგრამ უნდა იყოს უფასო კლუბები, უნდა იყოს ელემენტარულად დოტაციაზე მყოფი, როცა ექნება არა მარტო სოციალური დაუცველია, არ ვიცი უკვე რამდენი პროცენტი, ხო ესე არ არის, ხო, იმიტომ რომ მარტო ამით არ ცხოვრობ, ამით არ საზრდოობ და მარტო არ იფარგლები და მარტო ის ერთი შვილი არ არის იმ ოჯახში, რომ ჩვენ ახლა მესმის ხოლმე, იცით ეს დემაგოგიური ფრაზა, აი რა მოხდა, ხო რაღაცა 5 თუმანი გადასახადი, იმ 5 თუმანს რომ 5-ს დაუმატებ კიდე, ხო? კიდე 5 თუმანს რომ დაუმატებ, ის ოჯახის ბიუჯეტია და იმით ელემენტარულად შეიძლება ბოდიში და ხვალე კარტოფილი ვეღარ ეკეთოს, ხო ბატონო მერაბ? რა თქმა უნდა. ნუ პირველ რიგში ხელისუფლებებმა და ადმინისტრაციამ განსაკუთრებით სპორტის ხელმძღვანელებმა უნდა გაიგონ, რომ სპორტი ეს არის სოციალური პროგრამა. ეს არ არის მაინც მაღალი მიღწევების სპორტი. ის ძალიან კარგია, როდესაც ჩვენ ოლიმპიურ თამაშებზე ვიმარჯვებთ. ძალიან კარგია, როდესაც ყავს უზარმაზარი დონის სპორტსმენები დაწყებული ლაშა ტალახაძედან და არმინა მთელი ძიუდოს ნაკრები, მოჭიდავეები და იგივე ძალოსნები და ასე შემდეგ. კი, ნუ ჯერ გენის ხარჯზე კიდე გავდივართ ფონს, კიდევ. გენის ხარჯზე, ნიჭის ხარჯზე, მსვლელების ენთუზიაზმის ხარჯზე და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. მაგრამ სპორტი არ არის მხოლოდ ოლიმპიური медали და ოლიმპიური დროშა და საქართველოს დროშა. სპორტი ეს არის ქვეყნის მომავალი თაობის გაჯანსაღება. აი აქ ჩადებული ყოველი თეთრი კიდევ ვიმეორებ, იგივე ავსტრალიის მაგალითი იყო და იგივე სხვა ნებისმიერი ქვეყნის შემდგომში ჩვენ გვაძლევს უკვე ძალიან დიდ მოგებას და არ შეიძლება აქ გავაკეთოთ ეკონომია. დღეს ტენდენცია არის, რომ რაიონებშიც კი, რეგიონებში აწყებინებენ ბავშვებს ფულის გადახდას. რა მოხდა 10 ლარი, 15 ლარი, 20 ლარი, ნუ ეს თითქოს არაფერი, მაგრამ იმ დუღჭირი ცხოვრების პირობებში, სადაც ჩვენ გვიჭირს, მართლა გვიჭირს, თუნდაც ქვეყანა ჯერ ვერ ჩამოყალიბდა ბოლომდე, არა ვართ ისეთ ტრულ გარემოცვაში ვართ, ომი ქონდა 10 წლის წინ, ბევრი პრობლემებია ეკონომიკაშიც, ხომ? ეს არასწორია, არანაირად არ შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობაზე ჩვენ მას ფული გამოვართოთ კიდე აქეთ. იმიტომ რომ არავინ არ იცის ეს ბავშვი გამოვა თუ არა მომავალში სპორტსმენი. რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა სპორტის მუშაკების იმ ადამიანებს მიმართა, ვინც რაიონებშია, რომ ამაზე იფიქრეთ. მე მქონდა შეხვედრა ერთ-ერთ ხელმძღვანელთან სპორტის, რომელიც მეუბნება, იცი რა, ჩვენი აუზიო, კარგი მენეჯერი მჭირდება, მომგებიანი არ არის. მაგრამ ვიკითხებით, თქვენ ვინ გითხრათ, რომ აუზი სოციალური მუნიციპალური აუზი უნდა იყოს მომგებიანი. აქ პრობლემას ვარამეში ვართ. და მოდით გადავიდეთ მაგალითებზე რა, ელემენტარულ მაგალითებზე. ხლა ჩვენ პრობლემა რომელსაც ვაწყდებით ყოველდღიურად, იმიტომ რომ ყოველდღიურად გვიწევს კვალიფიკაციის ამაღლება მასწავლებლის გადამზადების პროფესიული მომზადების ეროვნულ ცენტრმა დაგვიკეთა ჩვენ ეს პროექტი და ჩვენ ამას ვასრულებთ. სულ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ბაზები არ აქვს სკოლებში. ანუ ფიზარდის ჩასატარებლად ჩვენ არ გვაქვს დარბაზი, არ გვაქვს მოედანი. ან სადანადო აღჭურვილობი, თუ არის დარბაზი და ისე დღეშია, ნუ ფაქტიურად ეს საერთოდ სპორტული ინვენტარი ეს ცალკე, კი. რა თქმა უნდა, ეს დიდი პრობლემაა. არის პრობლემა დიდ სკოლებში, სადაც 3-4 კლასი შედის ერთდროულად. ეხლა ეს წარმოუდგენელი რამეა. მაგრამ ავიღოთ ვარიანტი თუნდაც როგორ იყენებენ უცხოელები თავიანთ ბაზებს და რატო ვერ ვიყენებ ჩვენ. სულ ახლა იცით ბატონო დიტო, რომ ჩვენი გუნდი იყო შეჯიბზე ლუქსემბურგში. ლუქსემბურგის ქალაქი დუდელაჟი სუარი 18000 მოსახლეობა, უზარმაზარი სპორტული კომპლექსი, 2 დარბაზი. დუდანის ერთი მიკრორაიონი. ერთი მიკრორაიონი. ერთი. ნუ რა თქმა უნდა დაინტერესე გავისაუბრე როგორ არის იქ ნუ ინვენტარზე და დარბაზის მოწყობაზე არ ვლაპარაკობ იქ ჩვენ ვერ დავეწევით ჯერ ამაზე არ აქვს ჩვენ პრეტენზია. იცით რა ჩვენო ყოველდღე უფასოდ გვაძლევს მუნიციპალიტეტი ამ დარბაზს, კერძო კლუბი ამბობს ამას. ბავშვები ვარჯიშობენ, დიდები ვარჯიშობთ, მაგრამ აი დილის საათებსო ვერ ვიღებთ. ნუ გამიკვირდა ხლა რატო? უიო, საშუალო სკოლები მოდიან და ისინი ვარჯიშობენ. ხედავთ. ანუ ეს 2 დარბაზი
ავტომატურად 2 წუთში იქცევა 6 დარბაზად და შემდგომ სკოლები. აი ესე უნდა ვავარჯიშოთ ჩვენ ბაზებზე ბავშვები. ბატონო, სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენი გადაცემის დრო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ზურბასო მეგობრებო, ესე ყველა საინტერესო მომენტში არ წყვიტავ, ჩვენ აუცილებლად ბატონ ვერასოს, ბატონ ლევასაც უახლოეს მომენტში კიდევ შევხვდებით, ასე ცალ-ცალკე რამე თუ ორივე მათგანი გარდა აი ესე მასშტაბური და კომპლექსური მიდგომის თავის საქმის ექსტრა კლასის სპეციალისტები არიან, მე მინდა ასევე ბოლოს გადაცემის ბოლოს აღვნიშნო, როგორც ბატონ ლევანთან, ასევე ბატონ მერაბთან მიმართებაში ბატონ მერაბი გახლავთ ადამიანი, რომელმაც მართლაც აი გადაწერა, კი არ გადაწერა შექმნა ახალი ქართული სპორტის ისტორია კახეთში და გახლავთ პირველი გუნდის მსმელი, რომელმაც სათამაშო სახეობებში მოიგო ქვეყნის ჩემპიონის ტიტული და ის ერთგვარი კლიშე და არ გვია რომ თითქოს კახელები მარტო ჯანზე არიან და რაღაც თითქოს არ ხელეწიფებად ბურთან მეგობრობა და წარმატება და ის სწორედ აი ეს დაამსხრია და დაანგრია ბატონო მერაბმა 2 წლის წინ სახელმწიფო კლუბი თელავის იმედი სწორედ ბატონ მერაბის თავკაცობით და ხელმძღვანელობით ქვეყნის ჩემპიონის ტიტულის მფლობელი გახდა. ბატონებო, ჩვენ უღრმესი მადლობა მინდა უპირატესად გადაგიხადოთ, ჩვენ კიდევ არაერთზე შევხვდებით, გვაქვს მეტად მნიშვნელოვანი თემები და ჩვენ ვიქონიოთ იმედი, რომ უბრალოდ ჩვენი თითოეული გადაცემის რაღაც შედეგი იქნება ის ვის ეხება მათგან თუნდაც აი წკარის ხელა გადადგმული ნაბიჯი და შემხედრი არა მარტო სურვილი, არამედ დაიწყება კონკრეტული ნაბიჯების განხორციელება. მაშასე ბატონები მერაბ მეტრეველი და ლევან მგელაძე, ღერძელობა და წარმატებები. წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. სპორტი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად.